საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი გადმოდი ნათელ მხარეზე. მოემზადეთ, საქართველოს ვარსკვლავში ლეგენდარული დაბრუნების მოწმეები ხვდებით. ეს თემურ ჯახაია, იგივე კოხორა. შევიდეთ უკვე. ჰა? შევიდეთ. ო, გამარჯობა. მოდი, გამარჯობა. როგორ ახარ? როგორ ახარ? აქ დადაკი? ითი მოხვედი. რაღაც იცი? გამიხსენეთ? მე ვარ თემური ჯახაია, იგივე კოხორა. როგორ მოხდა? მე გეტყვით ახლა როგორ მოხდა. თავიდან თქვა როგორ მოხდა. მომკრან მეთქი, მაგრამ რომ მომკრან ეგეს არ ვარ გამეთქი, მაგრამ ცოტა შევანტარმოსე თუ მოგდები მეთქი, მაგის ზედაც ვატირე, ხახვი ხო არა, მეორეჯერ რომ დავიბადო მეთქი, მაგის ზედა და მსო. კარგი იყო ის სიტუაციები ადრე პატრულის გადაცემებში რომ ვიყავი, ძალიან მომწონდა ის დრო, როცა ყველა ყურადღებას მაქცევდა ქეიფები რაღაცეები და მოვედი პოპულარობა რომ დამებრუნებინა უკან. რაც ხა მეკარგული ვიყავი და მოვედი რა მეთქი ვიმღერო მეთქი. სიმღერაც იცი? კი ვიცი. მე ისე არ წავალ აქედან, ჟიურის წინ უნდა გავაკეთო რაც ხალხს ეკრანში არ ვნახია, ის უნდა ვანახო ხალხს. კოხორა დაბრუნდა. ესაა ჩემი კომენტარი, მეტი რაღა გითხრათ ახლა. ხომ იცნობ ამას? ა? რა ხალხი, პირდაპირ YouTube-დან მოდით. თემურ. ზაზა არ იცი. კოხორა არ გაიგია ზაზა? კოხორა როგორ არ გამიგია, მაგრამ თქვენ თუ იყავით უბრალოდ სახეზე. აი, ვეღარ გცნობს ხალხი. ცოტა შემივიწყეს, მაგრამ მოვედი, იმიტომ რომ იქნებ გამიხსენოს ხალხმა. რას გვიმღერებ? რუსული სიმღერა უნდა ვიმღერო და მერე დაიდური. დაიწყე. მიდი აბა. Немного за циклом. Какие морозы. Хожу я эти двери словно так. Я и так хочу в карме с триком. О, белые розы. О, белые розы, вот. О, вай, немного за циклом. Какие морозы. А люди уносят подо мной вечера поздний. О, белые розы. Розы. Белые розы. სხვანაირი белые розы. Немного за циклом. Какие морозы. Без защиты щиты, что с ними сделал? О, белые розы. Белые розы, белые розы, белые розы. А люди уносят подо мной вечера поздний. О, белые розы, всех на глазах целовать. Такие морозы. სმენა, მოძრაობა, აქცენტი. ყველაფერი თავის ადგილზე. Подо мной вечера поздний. О, белые розы. აი ეს კაია, კაი, კაი. ოკეი. კაი, მეორე. მეორე დარიდურია. დარიდური. ხელებით და რაღაც ეგერ გონჩი. თუ ხელებით არის, მაშინ აბა ნახოთ. ა, მე არ მღერი ხარ? არ მღერი? მე მეგონა იმღერებდი, მეორე ეს მარტო სიმღერაზე ცეკვა. ქორეოგრაფიაზე უფრო მეტი იყო ნამუშევარი მეორე ვიდრე უფრო მოვიდა. ხო. მე მგონი შენ რაც გინდოდა იმას მიაღწიე. მიმივიწყესო ხო ამბობ და. ო, ცოტა არა, მაგრამ გახსენდები აუცილებლად. კი, ალბათ დააგროვებ აუცილებლად. ისე. საკმარისი რაოდენობის ვიუებს YouTube-ზე და ეხა მეორე ტურში ხო არ გინდა მე მგონი, არ ჩე. მეორე ტურში მე მგონი არ გინდა. კი. არ ვიცი, ეგ თქვენი გადასაწყვეტია, მაინც ამბაში თქვენ ეგეც მადლობელი ვარ თქვენი. ოკეი, მაშინ ჩვენ მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას. არა. აი, მაგრამ მადლობა, რომ კარგი. იყავი გოხორ და გაგვამხიარულე და იმედი შეგვიძლია მაქვს რომ წავიდეთ? გაახმარებენ მაყურებელიც. კი. მადლობა. მადლობა. თემურ, რა საჭიროა ოქროს ბილეთი? შენ ისედაც ვარსკვლავი ხარ. ბალახ ბილახში. დარიდური, დარიდური, დარიდარალე. ცეკვა რა იყო თქვი? აუ, ძალიან მაგარი იყო. ის. გოგო და ის მეორე ცოტა მსოქანი მელოდი კაცი ვიცანი, მაგრამ მესამე ვერ ვიცანი. არ ვიცი ვინ იყო, ჟიურის წევრი იყო, მაგრამ ვინ იყო, ღმერთმა იცის, რა ვიცი ვინ არის. მე მაინც გონია რომ შენ შენი დიდებული პოპულარობა დაიბრუნე. აა ის კი მითხრეს, ხო. ხო, ის შენი პოპულარობაო, იცოდე ისევ დაბრუნებული გახსე. ხო. და გილოცავ, შენი მიზანიც ეს იყო, მე მგონი. შენი ოქროს ბილეთიც ეგ ყოფილა. Right. ის მესამე ვინ იყო, მაინც ვერ გავიგე. Who's hungry?